დილოსა გამარჯვებას. გამოხარიო ჩვენ ასევე მრავალი გულშემატკივარი მსოფლიოს გარშემო. რა გვიზიარე შენი პირველი ემოციები ორთაბრძოლის შესახებ? მადლობელი ვარ ღმერთთან ზოგადად ბრძოლის მერე, რასაც ყველაზე მეტად ვგრძნობ, ეს არის იმ ხელა გზა გავიარეთ მთლიანმა გუნდმა, რომ გუნდმა, არა მარტო გუნდმა, ოჯახმა, ახლო ხალხმა, რომ უბრალოდ მადლობელი ვარ ყველასთან და ყველაფერთან. უკრაინული გამარჯვება გაქვს UFC-ში, ორივე შესანიშნავი პერფორმანსი იყო. რა იქნება შემდეგი? შემდეგი ეხლა ალბათ ქართულ რესტორანში წავალ. გემრიელად შევჯამ. ეგ იქნება შემდეგი და რაც კარიერას შეეხება, ეგ უკვე სიმართლე რომ გითხრა, არ ვიცი რა იქნება, მაგრამ წინ და წინ, წინ მივდივართ როგორც ყოველთვის. ორთაბრძოლაზე გესმოდა ქართული გულშემატკივრების შეძახილები? ქართული გულშემატკივრების შეძახილები თუ გესმოდა ორთაბრძოლის? მე ყოველთვის მესმის მათი შეძახილები. ყოველთვის ქართული სიტყვა ყურში ჩამოსმის. ცოტა დაბნეულობა იყო. ზოგი ალექსანდრეს ყვიროდა, ზოგი სანდროს ყვიროდა, რომელიც გირჩევნია ამ ორ წლებში მოიყვება გულშემატკივრები. ჩემთვის მაგას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ იგივენაირად როგორ ვიცი ეს უკვე სანდრო და ალექსანდრე ერთი და იგივეა ჩემთვის. და გარდა არენისა, სამშობლოში ძალიან ბევრი გულშემატკივარი გაახარებ, თუ შეიძლება მიმართე მანდ. მიყვარხართ ყველანი აბსოლუტურად. საქართველოს გავუმარჯვებთ. მადლობა დიდი გილოცავ. მადლობა თქვენ ბიჭებო, უღრმესი მადლობა..